ოპოზიციის ალიანსი ერთობლივად პირველ კარდაკარ კამპანიას იწყებს. ოპოზიციონერი ლიდერები მოსახლეობასთან შესახვედრად და მათთან პირისპირ სასაუბროდ ემზადებიან. ეცდებიან ამომრჩეველი დაარწმუნონ, რომ ქვეყანაში არსებობენ ალტერნატიული დემოკრატიული ძალები, რომლებსაც ქართული ოცნების მარცხის შემდეგ შესწევთ ძალა. ქვეყანა დემოკრატიული განვითარების გზაზე დააბრუნონ. პარტიების ამოცანაა ივანიშვილის გუნდი აიძულონ დათანხმდეს თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს, სადაც ოპოზიციას ხმების დაცვის რესურსი ექნება. ამის მისაღწევად კი კონკრეტული გეგმაც აქვთ გაწერილი. ფორმულა რეჟიმის დამარცხების და მოგოდვის არის წნეხი ქუჩიდან. მეორე საერთაშორისო წნეხი და ჩვენ ვხედავთ, რომ ამ მიმართულებით ახლახან გაუგრძელდა ბიძინა ივანიშვილის ამერიკული სანქცია, ხო? და ვხედავთ, რომ ვერაფერს ვერ აგვარებენ ამ მიმართულებით, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცდილობენ. და მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ყველაზე მეტად აკლდა პროცესს, არის დემოკრატიული, ვიმეორებ, დემოკრატიული და არა ავტოკრატიული ალტერნატივა და ეს დემოკრატიული ალტერნატივა გულისხმობს ხალხის პრობლემებზე ფოკუსირებას, ნაცვლად პოლიტიკური მანევრებისა და იქ რომელიმე ლიდერის პრობლემებისა. პარალელურად ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი ოპოზიციის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის წარდგენის აუცილებლობაზე ალაპარაკდა. გიორგი ვაშაძემ პალიტრა ნიუსთან გადაცემაში განაცხადა, რომ საზოგადოებამ წინასწარ უნდა იცოდეს, რა ელოდება ოცნების ჩამოშორების შემდეგ და ვინ დაიკავებს საკვანძო თანამდებობებს. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა 2024 წლის არჩევნების იყო, რომ ჩვენი მხრიდან პრემიერობის კანდიდატი არ დასახელებულა. არც ერთი ჯგუფიდან. ეს არის შეცდომა. მე მინდა რომ ეს მოხდეს. და აქეთ მივდივართ. მიხვდით, მე აქეთ მივდივარ, მე ამისთვის გავაკეთებ ყველაფერს. სტრატეგია აღმაშენებლის თავმჯდომარის ამ განცხადებამ გააჩინა კითხვა, გეგმავს თუ არა ალიანსი პრემიერობის კანდიდატის დასახელებას და დაწყებულია თუ არა მსჯელობა თანამდებობების გადანაწილებაზე. თუმცა ოპოზიციური ალიანსის სხვა წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მსგავსი საკითხების განხილვა არც კი დაუწყიათ და უახლოეს მომავალში არც აპირებენ, რადგან ახლა პრიორიტეტული სხვა თემებია. Altad პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი უნდა დასახელდეს თუ არა ოპოზიციური ალიანსის მხრიდან წინასწარ. ან თუ არ დასახელდება, შეჯერებული მაინც უნდა იყოს თუ არა პოზიციები. სანამ არ დაიწყება რეალური საარჩევნო ციკლი, მანამდე ხა კონკრეტულად ამ გადაწყვეტილების მიღება ნაადრევი გახლავთ. როცა პოლიტიკური პროცესი მიმდინარეობს, ისაც ჩანს ზედაპირზე თუ ვინ არიან პოლიტიკური ლიდერები და ვის აქვს მათ შორის მაღალი ალბათობა იმის, რომ კონკრეტულ თანამდებობებზე თუნდაც შეიძლება დაინიშნოს, ხო? მაგრამ სანამ ეხა ჯერ უნდა გადახდე და მე ჰოპ უნდა დაიძახო, ამიტომაც იქამდე სანამ რეალურ აი რასაც ჩვენ გვინდა რომ მივახცოთ, რომ რეალურ საარჩევნო პროცესს მივახცოთ და რეალურად თანასწორ საარჩევნო პროცესს მივახცოთ, მანამდე ასეთი გადაწყვეტილების მიღება არ მგონია რომ ჯერ იყოს აუცილებელი. ოპოზიციის ალიანსი მსჯელობს თუ არა დახურულ შეხვედრებზე იმაზე საზოგადოებისთვის წინასწარ უნდა გახდეს თუ არა ცნობილი ხელისუფლების შეცვლის შემდეგ ვინ რა თანამდებობებს დაიკავებს. საუბარია საკვანძო თანამდებობებზე. ამაზე საუბარი არ არის და ამაზე საუბარი ადრეა. კიდევ ერთხელ ვამბობ, იმიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი პირობების შესასრულებელი და ამ ალიანსმა უნდა დაამტკიცოს, რომ ის არის მდგრადი, მყარი და ის არის ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში ერთიანი, ეს ერთი და მეორე, ჩვენ გვაქვს 100 დღის გეგმა, თუ რა უნდა გაკეთდეს, მას შემდეგ რაც ივანიშვილის რეჟიმი ჩამოიშლება, რაც შეეხება თანამდებობებს, ამის განაწილებაზე საუბარი არ მიმდინარეობს და არც მგონია ლოგიკური და გონივრული ახლა ამ მომენტში ამის განხილვა რაიმე ფორმატში. დაიწყო თუ არა ოპოზიციამ არჩევნებისთვის მზადება. ოპოზიციის ალიანსი აცხადებს, რომ დაწყებული კამპანია მომდევნო საპარლამენტო არჩევნებს ჯერ არ უკავშირდება. არც ოპონენტებთან საარჩევნო თემებზე დისკუსიას გეგმავენ, რადგან დიალოგი წარმოუდგენელია იმ პირობებში, როცა ოლიგარქის ტყვეობაში ამდენი უდანაშაულო ადამიანია და სანამ რეჟიმი უკან არ დაიხევს. არანაირი საარჩევნო კამპანია არ არის, ეს არის კამპანია იმისათვის, რომ პოლიტიკური პატიმრები გავანთავისუფლოთ და კამპანია იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები. ქართული ოცნება ჩვეულ სტილში ამტკიცებს, რომ ოპოზიციური გაერთიანება მარცხისთვისაა განწირული. შალვა პაპუაშვილი ოპონენტებს დღეს ნაცადი ეპითეტებით ამკობდა. ბიძინა ივანიშვილის მიერ პოლიტიკურ ასპარეზზე გამოყვანილი უმცროსი შვილის მოწოდების მიუხედავად, ოცნების პარლამენტის თავმჯდომარე ოპოზიციონერებს ისევ აკაცუკებს ეძახდა. ოპოზიციურ ალიანსს კი კრიმინალური რეჟიმის ალიანსი უწოდა. ნაცმოძრაობა სააკაშვილი ბოკერია გვარამიას რეინკარნირებული კრიმინალური რეჟიმის ალიანსი როგორც ცდილობს კვლავ დააზიანოს ჩვენი ქვეყანა. ფიქრობ, რომ ქართველი ხალხი ძალიან მშვიდად და ადეკვატურად შეხვდება
რა თქმა უნდა, იქნება რამდენიმე აკაცუკი. ოპოზიციონერები მოქალაქეებთან შეხვედრებს ჯერ თბილისში, შემდეგ კი რეგიონებში გამართავენ. ამ ორთვიანი კამპანიის საკულმინაციო ეტაპი 26 მაისს დამოუკიდებლობის დღეს შედგება, როცა დაგეგმილი ფართომასშტაბიანი აქცია გაიმართება.